Ისიაშინია თემურ ჩხეიძეს და რა მოლოდინები აქვს რეჟისორს, რომელიც საზღვრებს გარედან ადევნებს თვალყურს მოვლენებს. სანქტ-პეტერბურგის დიდი თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი შეგულება სამშობლოში ატარებს და მეცხრე არხთან ინტერვიუში საქართველოში შექმნილ სიტუაციას აფასებს. ყველაფერ ცუდს, რაც ქვეყანაში ხდება, ზნეობის ნაკლებობას უკავშირებს და ადამიანების შავება და თეთრებად დაყოფის წინააღმდეგია. თემურ ჩხეიძე რობერტ სტურუას თეატრიდან გაშვებას შეცდომას უწოდებს და არ გამორიცხავს, რომ მის ადგილზე შეიძლება თავადაც ყოფილიყო. ყველაზე მეტად მეშინია საზოგადოებაში შექმნილი დაპირისპირება ცუდ მოვლენებში. გადაიზარდოს, ამბობს თემურ ჩხეიძე ჩვენთან ინტერვიუში. რაღაც მოვლენები ზუსტად შესაფასებლად ადამიანს დრო სჭირდება, თუმცა რობერტ სტურუას თეატრიდან გათავისუფლება ისეთი ფაქტია, რომლის გასაანალიზებლად დრო საჭირო არ არის. ეს ცალსახად ცუდი იყო, ამბობს რეჟისორი თემურ ჩხეიძე და დარწმუნებულია, რომ რობერტ სტურუას საქართველოდან წასვლა არა მხოლოდ რუსთაველის თეატრზე, არამედ ქართულ ხელოვნებაზე აისახება. რობერტ სტურუა არის ძალიან მაღალი დონის რეჟისორი, ხო? მოდით ეს ვთქვათ. ვთქვათ, კი, რაც ქვია, ასეა, ხო? ესე იგი, მოდით აი ამაზე გავჩერდეთ. ეს თუ ასეა, უკვე მისი წასვლა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო აკადემიური თეატრიდან არის შეცდომა. ეხა, რატომ მოხდა ეს? რის გამო მოხდა? თუ მხოლოდ იმის გამო მოხდა, რაც იბეჭდებოდა, ორმაგი შეცდომა ყოფილა. საქართველოში შვებულების გასატარებლად ჩამოსული რეჟისორი მეცხრე არხთან ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებსაც აფასებს და ამბობს, რომ მხოლოდ ერთ რამეზე ნერვიულობს. საზოგადოებაში არსებული დაპირისპირება კიდევ უფრო მეტად არ გამწვავდეს. ჩვენ ზნეობისთვის უნდა ვიბრძოლოთ და ამაზე მაქსიმალურად ვილაპარაკოთ, შეიძლება ეს არის რაღაცა გამოსავალი კი არა ყოველ შემთხვევაში. თუ ზნეობა ადგილზე იქნება, მაშინ მეჩვენება, რომ ბევრი რამ უკეთესად შეიძლება წარიმართოს. მართალია, საინფორმაციო ამბებს ყოველთვის ვერ ადევნებს თვალს, მაგრამ როგორც თავად ამბობს, ახლობლებისგან ხშირად ესმის იმ უსამართლობის შესახებ, რაც საქართველოში ხდება. შენ თუ სხვანაირად ფიქრობს, ან სამშობლოს მოღალატე ხარ? ახლა მე ნუ ვარიგებთ რა ამ იარლიკებს ძალიან თამამად. ვინ რისი მოღალატეა? არ არის საჭირო არც ერთ მხარეს. ცოტა უფრო ფაქიზად. შვებულების დარჩენილ დღეებს წერომანში აგარაკზე გაატარებს. სანქტ-პეტერბურგში აგვისტოს ბოლოს გაემგზავრება, სადაც კონტრაქტის მიხედვით 2015 წლამდე უნდა დარჩეს. თუმცა უკვე ზუსტად იცის, რომ ამ დრომდე ვერ გაჩერდება. უკვე საქართველოში დაბრუნება სურს და თეატრალური სტუდიის გახსნაზე ოცნებობს.